სალამი ყველას მეგობრებო, დღეს გვექნება ბევრისთვის საინტერესო ვიდეო. თქვენი მღავები დაახსნეთ რადინმეს, მე გვიან შევთა და წავიდა დავიწყოთ დღევანდელი ვიდეო. თუ არხი არ გაქვთ გამოწერილი, შეგიძლიათ გამოიწეროთ და ჩართოთ ზარის ღილაკებიც, რადგან არ გამოტოვოთ სხვა ვიდეოები, რომლებიც მომავალში გამომრიან არხზე. მოკლედ ალბათ წინა ვიდეო, რომელიც თქვენ ეხლა უყურებთ, წინა, ანუ ამის წინ, რომელსაც ეხლა უყურებთ, ამის წინ, ალბათ ნაყარები გექნებათ უკვე, რომ ჩემი მთლიანი დეპოზიტი, ჩემი მთლიანი ანგარიში, რაც მქონდა, დავამინუსე. საერთოდ მთლიანი, ნუ ახლა რა თქმა უნდა 100 და 200 დოლარის ფარგლებში კი დამრჩა ხელზე, მაგრამ ეგ სხვა თანხა არის, ხო? რაც მქონდა ჩარიცხული, მთლიანად დავამინუსე. და ეხლა რა მინდა რომ გავაკეთო რა. ასეთი სიტუაცია მაქვს, შევქმნი დახურული ჯგუფი, ეს დახურული ჯგუფი იქნება ფასიანი, მაგრამ ეს ჯგუფი, ასე ვთქვათ, იქნება სანაცვლოდ თქვენთვისაც, ანუ ფასიანი რო იქნება რაღაცები, და რა თქმა უნდა ამ ჯგუფშიც იქნება და რა თქმა უნდა სამომავლოდაც დაემატება რაღაცები ამ ჯგუფში და თუ რა იქნება, ეხლა განვიხილავთ ამ ვიდეოში. და ამ ჯგუფში იქნება, ასე რომ ვთქვათ, ამ ჯგუფში იქნება, აი მარტივად რო ვთქვათ, ჯერჯერობით აი ეს სიახლეები გვაქვს. მაგალითად, სიგნალები ფიუჩერსზე, ეს იქნება უშუალოდ ჩემი ფსონები, სამომავლოდ გეგმავ რომ დავამატო ასევე სიგნალები სხვა სიგნალები სხვა ჯგუფებიდან, რომლებსაც ასე ვთქვათ, რომლებიც მე მაქვს გამოწერილი, ზოგი ფასიანი, ზოგი უფასო, ზოგი რა ვიცი, ანუ საერთო ჯგუფები რაც მაქვს ფიუჩერსის სიგნალებთან დაკავშირებით, შემიძლია ეგეც გადავაზიარო და შევქმნა ცალკე ჯგუფი, რომელშიც მაგ სიგნალებს დაემატება. ეს უშუალოდ ჩემი სიგნალები იქნება. ჯერჯერობით სიგნალების ჯგუფში არაფერი არ იდება, იმიტომ რომ ჯერჯერობით აქ ადამიანები არ არიან, ხო? ხალხი არ არის ჯერჯერობით, მაგრამ როგორც კი წამოვა ხალხი, ეგრევე, რა თქმა უნდა, დავდებ სიგნალებსაც და ასე ვთქვათ, სად როგორ შევდივარ, რას ვაკეთებ, მაგ ყველაფრის ახსნასაც დავდებ. ასევე შეგიძლიათ აი რობოტი ფიუჩერსზე გამოიყენოთ Bybit-ზე ამ რობოტის სტატისტიკასაც გაჩვენებთ ეხლა ამ ვიდეოში. და ასევე შეგიძლიათ შეხვიდეთ კრიპტო ჩატში. აი, აგერ არის კრიპტო ჩატი, ეს ყველა, ასე ვთქვათ, ეს ყველა სიახლეები რაც არის ამ ჯგუფში იქნება უშუალოდ დახურულ ჯგუფში. ეს დახურული ჯგუფი იქნება ფასიანი და შესაბამისად ამ ჯგუფში შეგიძლიათ რომ შეხვალთ, ეგ ყველაფერი გამოიყენოთ. ეს ჩატი იქნება, შეგიძლიათ გადახვიდეთ ამ ჩატში და ასე ვთქვათ, ყველამ ერთად მიწეროთ ერთმანეთს რა შეკითხვებიც გაქვთ, ხო? ნებისმიერ შეკითხვაზე შეგიძლიათ დაწეროთ და გიპასუხებენ, ან მე გიპასუხებთ, ან სხვა გიპასუხებთ. ეს ყველაფერი რა თქმა უნდა დახურულ ჯგუფში იქნება. სიგნალებიც და რობოტიც ფიუჩერსზე. კიდევ სამომავლოდ გეგმავ რომ დავამატო მაგალითად სხვისი, აი ანუ გითხარით კიდეც სხვისი სიგნალები, ანუ სხვა გამოწერების სიგნალები, რომლებიც მე მაქვს გამოწერილი რა. იქ რო წამოვა სიტყვაზე სიგნალი და შემიძლია ეგენიც დავდო ხოლმე გამოვაზიარო, თუ თქვენც გენდომებათ შეგიძლიათ შეხვიდეთ მაგ სიგნალებში. რა ვიცი, ეგ იქნება და როგორ უნდა გადავიხადოთ, რამდენი უნდა გადავიხადოთ, ეხლა გაჩვენებთ მაგ ყველაფერს. ეხლა გაჩვენებთ, შევიდე ჯგუფში და გაჩვენებთ. აი ეს არის ღია ჯგუფი. ეს არის ღია ჯგუფი, რომელშიც ანუ არხის Telegram ჯგუფი, არხის Telegram გვერდი, როგორც თქვენ გინდათ დაარქვით. ანუ Tradinvest-ის, YouTube Tradinvest-ის არხის Telegram არხიც, ასე რომ ვთქვათ მარტივად. გადადიხართ, ლინკი აღწერაში იქნება მაგ არხის ლინკი. ეს სრულიად უფასო არის, რა თქმა უნდა, აქ ნებისმიერ თქვენგანს შეუძლია შემოვიდეს და გამოიწეროს და შემდეგ რას ვაკეთებთ, ანუ აი სრულიად რო ბოლო ვიდეოები რომ ნახოთ, აი აქედან ჩვეულებრივად რას ვაკეთებთ. მერე აი აქ არის შეტყობინებები, რომლებიც ასე ვთქვათ, მაქვს ჩამაგრებული. ამ შეტყობინებებში გადახვალთ, დააწვევით ამ შეტყობინებებს, გადმოხვალთ აქ და აქ მიწერია როგორ მოხვდეთ დახურულ ჯგუფში. ეს დახურული ჯგუფი ღირს 159 დოლარი. ჩემი აზრით ეს არც ისე ბევრი არის იმისთვის, რა, როგორ შეიძლება ითქვას, რა ღირებულებასაც იღებთ იქ. და თან პლუს არ იქნება გამოწერები, ანუ ზოგს შეიძლება ჰქონდეს მსგავს ჯგუფებს, არ ვიცი მე ჯერ საქართველოში თუ არის მსგავსი ჯგუფი, მაგრამ უცხოეთში არის და მსგავს ჯგუფებს, უმრავლესობას კი არა და რავი 99%-ს აქვს გამოწერები. აი სიტყვაზე რომ გადაიხადოთ ეს 159 დოლარი, გექნებათ გამოწერა სიტყვაზე ერთთვიანი, ორთვიანი, სამთვიანი, თუნდაც ერთწლიანი, ხო? ერთი წლის შემდეგ თუ არ დაამატებთ და თუ არ გადაიხდით, всё, ანუ ჯგუფზე წვდომა დაგეკარგებათ. შესაბამისად, ჩემთან იხდით მხოლოდ ერთხელ და იქნებით სულ ამ ჯგუფში. რა სიახლეებიც დაემატება სამომავლოდ ამ ჯგუფს.. ეს ყველაფერი თქვენ თვითონ შეგიძლიათ ნახოთ და ანუ შეიძლება თქვენ ახლა იყიდოთ 159 დოლარზე, მაგრამ შეიძლება მერე ფასი გაიზარდოს და მერე შეიძლება ასე ვთქვათ, მეტი ფასი ღირდეს და თქვენ 159 დოლარზე გექნებათ ჩვეულებრივად ნაყიდი და არანაირი გამოწერა არ გექნებათ. შემდეგ, ანუ როგორ შეგიძლიათ გადაიხადოთ? შეგიძლიათ გადარიცხოთ Excel-ში, ანუ კრიპტოვალუტებში, TR-ში, 20-ში და აი აქ უნდა მოხდეს ერთი გადარიცხვა, მხოლოდ ერთი გადარიცხვით და შემდეგ შეგიძლიათ მომწეროთ Tradinvest-ის არხზე, Tradinvest-ის Facebook არხზე უფრო სწორად. Facebook გვერდზე. აი გადადიხართ Facebook გვერდზე. აი აქ და მე ახლა Facebook-ში არ ვარ, ამ ბრაუზერიდან შესული, Yandex-იდან, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ შეხვიდეთ და ანუ თქვენთან რო არ მოგდებთ, შეგიძლიათ შეხვიდეთ და მომწეროთ იქ შეტყობინებებში, რომ გადაიხადეთ და რა უნდა მომწეროთ, აქაც წერია მაგ. აი დრო და რიცხვი როცა გადაიხადეთ, შემდეგ სქრინი გადარიცხვის და თქვენი Telegram-ის username-ი, რომლითაც მერე მე გავიგებ, რომ ნამდვილად თქვენ იყავით ეს ვინც გადმორიცხა, ხო, ეს თანხა. შემდეგ ამის შემდეგ ჩვეულებრივად გამოგიგზავნით ლინკს, რომელიც ასე ვთქვათ, უკვე დახურულ ჯგუფზე იქნება და მერე შეგიძლიათ დახურულ ჯგუფში გადმოხვიდეთ. და ყველა დახურული ჯგუფის სიახლეები ნახოთ. ასევე სხვა ვიდეოებიც გამოვა ხოლმე დახურულ ჯგუფში. სხვა ვიდეოები, ანუ რაც უშუალოდ დახურული იქნება, მაგ ვიდეოებიც გამოვა ხოლმე და რაც YouTube-ზე არ გამოვა, მაგნაირი ვიდეოები. ასევე ინვესტიციები და რაღაცებსაც გავაკეთებ ხოლმე და ჩემს, ასე ვთქვათ, ჩემს ქმედებებს გავაზიარებ და თან პლუს სხვადასხვა რაღაცები, რა თქმა უნდა, იქნება კიდევ. კიდევ მინდოდა მეჩვენებინა დახურული ჯგუფიდან რობოტი, რომელიც ასე ვთქვათ იქნება ბირჟა Bybit-ზე და აი ამ რობოტის სტატისტიკას გაჩვენებთ ეხლა. გადავიდეთ აი აქ. თქვენ შეგიძლიათ პირდაპირ ლინკზე გადახვიდეთ აი აქ, ამ ლინკზე პირდაპირ გადახვიდეთ და გაგიხსნით აი ამ ბოტს. ეხლა ამ შემთხვევაში მე უკვე აქედან გავაკეთებ backtest-ს. და თქვენ ასე ვთქვათ, როცა დარეგისტრირდებით აქ და როცა გააკეთებთ მაგ ყველაფერს, backtest-ის გაკეთება თქვენ შეგიძლიათ, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ მაქსიმუმ სამი თვით და თუ გინდათ რომ მეტი ხნით გააკეთოთ backtest-ი, მაშინ უნდა გადაიხადოთ თანხები. ამ შემთხვევაში მე უკვე გადახდილი მაქვს თანხა და შემიძლია სამ თვეზე მეტი გავაკეთო backtest-ი. აქ არის 100 დოლარი მითითებული სტანდარტულად და მოდი გავაკეთოთ 6 თვიანი backtest-ი. აი 6 თვე. და ვნახოთ რა რეზულტატი გვექნება 6 თვეში. აი როგორც ხედავთ, პლუს 97 დოლარი. აი ამ მინუსს არ დააკვირდეთ, იმიტომ რომ ეს არ არის ასე ვთქვათ დაფიქსირებული მინუსი. აი ეს 97 დოლარი რო გექნებათ პლუსი 6 თვეში უკვე აქედან 200 დოლარი გექნებათ თითქმის ანგარიშზე და ამ 200 დოლარიდან 136 დოლარს ჩვეულებრივად აიტანს თქვენი დეპოზიტი, რომ ასე ვთქვათ ივაჭროს ჩვეულებრივად და არ დამინუსდეს, ხო? და ეს არის ავტობოტი, ჩვეულებრივად დააყენებთ და ამ ბოტის უშუალოდ განხილვასაც, რა თქმა უნდა, დახურულ ჯგუფში დავდებ და უშუალოდ დეტალურად სად უნდა შევიდეთ, რას უნდა დავაჭროთ, რომ ეს ბოტი გავააქტიუროთ, მაგ ყველაფერს, რა თქმა უნდა, დახურულ ჯგუფში ნახავთ ცალკე ვიდეოში, იქნება დახურულ ჯგუფში მაგ ყველაფერი. ჯერჯერობით მაგ ვიდეო არ დევს, მაგრამ ამ ახლა პერიოდში დავამატებ უკვე მაგ ვიდეოს დახურულ ჯგუფში. მოდი ახლა გავაკეთოთ ჩვენ ერთწლიანი ბექტესტი და ვნახოთ ერთი წლის განმავლობაში რა გვექნება რეზულტატი. მოდი სად უნდა შევიდე, ვნახო ეხლა. აქ შევიდეთ და თავიდან ვნახოთ. აი ეს გადავდივართ და ვნახოთ ერთწლიანი ბექტესტი, რა გვექნება ერთწლიანი ბექტესტის რეზულტატი. დატვირთავს ეხლა და 175 დოლარი ეს პლუსი რა თქმა უნდა ზემოდან. ანუ 100 დოლარი თქვენი პლუს 175, 275 დოლარი, ანუ დაახლოებით პროცენტებში გამოდის 175%. ეს იგივე რჩება, იმიტომ რომ ახლა ამ ბოლოს იყო ძალიან დიდი ვარდნა და შესაბამისად აი ეს მინუსი, მიახლოებული მინუსი, რა თქმა უნდა ეს დაფიქსირებული მინუსი არ არის, ეს არის მიახლოებული მინუსი, მოხდა ზუსტად აი ამ დროს, როცა იყო ძალიან დიდი ვარდნა. და შესაბამისად ეს დიდი ვარდნა ბევრისთვის მდლახაც იყო, იმიტომ რომ დამინუსდა ბევრი, მაგრამ ბევრისთვის კარგიც იყო, იმიტომ რომ ბევრი პირიქით დაპლიუსდა ამ დიდ ვარდნაზე. და მოდი ვნახოთ ხა ჩვენ რამდენ ხნიანი ფსონები გვქონდა ამ ერთი წლის განმავლობაში. ანუ ერთი წელი, საშუალო ფსონის დრო იყო 5 დღე, მინიმალური ფსონი იყო 3 საათი და მაქსიმალური ფსონი იყო ერთი თვე. შესაბამისად საშუალო გამოიყვანეს 5 დღე. აი მაინც და მაინც ახლა ვიდეოს როცა ვიწერ, მაინც და მაინც მაშინ უნდა ჩართონ რაღაც დრელი და რაღაცეები და მაინც და მაინც მაშინ უნდა იყოს ხმა. მოდი ახლა ვნახოთ სამ წლიანზე, სამწლიანი ბექტესტი, რა იქნებოდა სამი წლის განმავლობაში შედეგი. ეს ალბათ ბევრისთვის კარგი არის იმ მხრივ, რომ ვისაც ვაჭრობა არ უნდა საერთოდ, უბრალოდ ჩადო თანხები და რა ვიცი, პლიუსდება თავისთვის ნელ-ნელა ყველაფერი. და $350 იქნება პლიუსი სამი წლის განმავლობაში. ვნახოთ ფსონები. საშუალო ფსონი იქნება 8 დღე, მინიმალური ფსონი იქნება 29 წუთი და მაქსიმალური ფსონი 6 თვე, ანუ 6 თვე ფსონში იქნებით. რა თქმა უნდა, სამ წელიწადის განმავლობაშიც ეგ ხდება ხოლმე და რატომ ხდება ახლა ეგ, მოდი აგიხსნით მიახლოებით. რატო ხდება, რომ 6 თვე იქნებით ფსონში? აი მაგალითად ვთქვათ, თქვენ შეხვიდით აი აქ ფსონში და გრაფიკი დაეცა, ხო? თქვენ რა თქმა უნდა იყიდეთ აი აქ ამ დონეებზე, მაგრამ დააფიქსირებით ამ დონეებზე, მაგრამ თუ არ გეყოთ მსგავსი, ასე ვთქვათ, თქვენი მარჟა თუ არ იყო იმას, რომ აი აქ მოუწიოს დაფიქსირება უკვე ამ რობოტს, მაგ შემთხვევაში მოხდება ასეთი რამ. აი დავარდით აქ, ხო? და თქვენი საშუალო ფასი დაახლოებით აქ არის. შესაბამისად უნდა დააფიქსიროს ამ ფასის ზემოთ და ამ ფასის ზემოთ მოუწევს დაახლოებით აი აქ. და შესაბამისად, აი აქედან რაც იყო, აი აქამდე ეს პერიოდი იქნებით, ასე ვთქვათ, ფსონში. შესაბამისად, ეს ყველაფერი იქნება, რა თქმა უნდა, დროის გაწელვა და შესაბამისად ეგ 6 თვე იყო ზუსტად დროის გაწელვა, რომელიც აი ამ ფსონებში იყო. $350 გექნებათ საერთო ჯამში სამ წლიანზე პლუსი, ანუ სამ წლიანზე 350% გექნებათ თქვენს კაპიტალზე. ანუ სამ წელიწადში გექნებათ $100-დან 350 და პლუს კიდევ 100, ანუ $450. შესაბამისად, თქვენ თვითონ გადაწყვიტეთ, გიღირთ თუ არა ამ ყველაფრის გაკეთება. თან პლუს აქ არაფერი არ ხდება ისეთი, რომ აი შენ თვითონ შედიხარ და ვაჭრობ. კი, აქ რაღაც დაყენება ჭირდება და ყველაფერი, ანუ ნახევარი საათის ამბავია, მაქსიმუმ ერთი საათის ამბავი ყველაფერი რო გაიგო. და რა ვიცი, ერთი საათის დაყენების კვალობაზე ჩემი აზრით მერე უკვე სულ პლიუსობ და ჩემი აზრით ეგ ყველაფერი ღირს. მაგ ყველაფერი იქნება დახურულ ჯგუფში და ასევე პლუს სხვა სიახლეები, რაც დაიმატება ხოლმე ყველაფერი, რა თქმა უნდა, დახურულ ჯგუფში იქნება ხოლმე. ეგ დახურული ჯგუფი კიდეც გითხარით ვიდეოს დასაწყისში არის ფასიანი, მაგრამ ჩემი აზრით ეგ ფასი სრულიად არაფერი არ არის იმასთან, რა ფასეულობასაც მიიღებთ ამ დახურულ ჯგუფში. რა თქმა უნდა, სხვა ფასეულობებიც დაემატება ხოლმე მომავალში. თქვენთვის კი ისევ ეგ თანხა იქნება დარჩენილი, არანაირი თანხა შემდეგ სამომავლოდ თქვენსგან არ იქნება გადასახადი. მოკლედ დაგემშვიდობებით ამ ვიდეოზე, მაინც გარეთ ხან დრელს ხმარობენ, ხან ბარგარგალს და რა ვიცი, ხმები არის და დაგემშვიდობებით მოკლედ ამ ვიდეოზე. და რა ვიცი, ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე გისურვებთ წარმატებებს, რაც არ უნდა იყოთ და ყველაფერი საუკეთესო ყოფილიყოს თქვენსკენ. აუცილებლად გამოიწერეთ ტრადინვესტის არხი YouTube-ზე, ასევე ტრადინვესტის სხვა არხები Telegram-ზე და Facebook-ზე, რომ არ გამოტოვოთ სხვა სიახლეები. და ამისთვის ჩართეთ ზარის ღილაკი, რომ არ გამოტოვოთ სხვა სიახლეები. მოკლედ, ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე გისურვებთ წარმატებებს, რაც არ უნდა იყოთ და შეგიძლიათ გადმოხვიდეთ და შემოხვიდეთ ჩემს დახურულ ჯგუფში. ნახვამდის და კარგად.